Telavis municipalitetis sopel Lapanquri șesasulatan poliția a mobilizabuli adgilobrivi mosahlebam dinare Lopotaze dagegmili Hesis mshenoblobistvis șepese artane Lopotas tehnikas gadaadgilebis sașoalebas arazlevs. Hesis mshenoblobas Lapanqorelebe didi khania eținaaglegebien. Ravitareba adgilze Jana Didebashvili kvetvis. Dia როგორც ხედავთ, ახლა ჩვენ მიმყოფებით თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ლაფაყურის შესასვლელში, აქ მობილიზებულია დიდი რაოდენობით პოლიცია და ადგილობრივი მოსახლეობა. Ადგილობრივი მოსახლეობა დღეს დილით მას შემდეგ შეიკრიბა, რაც სოფელში გაიგეს ინფორმაცია, რომ შეპესე ართანა ლოპოტას სპეციალური ტექნიკა მობილიზებულია სოფლის შემოსასვლელში და ისინი აპირებენ სოფლიდან 7 კილომეტრის დაშორებით დაგეგმილი ლოპოტა 1 ჰესის მშენებლობაზე აღნიშნული ტექნიკის მიტანას. Რაც შეეხება მიზეს თუ რატომ აპროტესტებს ადგილობრივი მოსახლეობა ჰესის მშენებლობას, აგერ უკვე რამდენი წელია, დაახლოებით 5 წელია, ისინი აცხადებენ, რომ გარემოზე ზემოქმედების შესახებ დასკვნები მათთვის კომპანიის წარმომადგენლებს არ გაუცნიათ. Ამბობენ, რომ ერთადერთი სასიცოცხლო წყარო, რომელიც სოფელს გააჩნია, ეს არის მდინარე ლოპოტა და მისი მილებში მოქცევის შედეგად სოფელში შეიქმნება ეკოლოგიური საფრთხე და ასევე საფრთხე დაემუქრება სოფლის მეურნეობასაც. Არანაირი პირობები არ აქვთ, არაფერზე საუბარი არ უნდა, გვეუბნებიან, რომ მოსახლეობასთან აქვს საუბარი და კომუნიკაცია, და ეხლა რო გითხრათ, რომ რაღაც ვიცით ჩვენც, არაფერი არ ვიცით. ფაქტობრივად გაუგებრობაში ვართ, გავართ აქ, რაღაც პოლიციასთან საუბრობენ რაღაცაზე, მე ის ადამიანები ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი არ სურთ რაღაც. Ვერ გავიგეთ, რა სურთ საერთოდ, ვერ გავიგეთ, საერთოდ შეუძლიათ თუ არა მოლაპარაკებაზე წამოსვლა, და რა ვიცი, ანუ ეხლა ბოლოს საუბარი რაც იყო, რაზეც ვისაუბრეთ, რაც უნდა შეესრულებინათ, წავიდნენ ეს ადამიანები და გაქრნენ სამითვე. Ეხლა ხედავთ, რომ უცებ დილით მოდიან, მაშინ როცა ხალხს არ ღვიძავს, მაშინ როცა ნაკლებია ასე თუ ისე მოძრაობა, რაღაცნაირად შეპარულებნა. სოფლის მოსახლეობის მოთხოვნა არის ესეთი. Ჩვენ არასოდეს არ გვითქვია კომპანიასთან თანამშრომლობაზე უარი. Აი ეხლაც გამოგვიცხადეს, ხალხს არ დაელაპარაკება. Ეს არის ამათი ულტიმატუმი. Როცა ულტიმატუმის ენაზე ლაპარაკობენ, ვერაფერს ვერ მიიღებენ, თვითონაც კარგად იციან. Თორე ჩვენ შევთავაზეთ ამათ ალტერნატივა, აგერ არის ქვევით ჰესი, მიაბრუნონ ტექნიკა, ჩვენ არ შევეხებით არასოდეს მაგათ ტექნიკას. Თუ უნდათ იმუშაონ იგზევით, ვერ გააგრძელებენ სამუშაოს. Ეგ აგვაქ ერთადერთი საარსებო წყარო არის ეს ჩვენი. Წყლის გულისთვის დასახლდა აქ სოფელი და არა იმიტომ რომ ის მაეწონათ რა ქვია სხვა რამე. Წყლის გულისთვის არის აქ სოფელი, სხვა არაფრის. Ეგ არის სარწყავი, სასმელი და სულ ყველაფერი. Ეგ ერთადერთი ის აგვაქ რესურსი. Სხვა მიწები ჩვენ არ აგვაქვს, ვენახები ჩვენ არ აგვაქვს და ტყეც არა, ტყეს კიდე აბა გარემოსაც სხვა ისე იცავს, რომ ვერ არ გაგაჭაჭანებენ შინ. Sopel Lapanquris შესასვლელთან პოლიციისა და ადგილობრივი მოსახლეობის გარდა იმყოფებიან შეპესე ართანა ლოპოტას წარმომადგენლები. Როგორც ჩვენთან ართანა ლოპოტას ხელმძღვანელმა ბიძინა იმნაძემ განაცხადა, მოსახლეობას არაერთხელ შეხვდნენ, კომუნიკაცია წლების განმავლობაში მიმდინარეობდა და როგორც კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს, თავად კომპანიას აქვს ინტერესი, რომ ყველა საკითხი იყოს შესწავლილი და ყველა დასკვნა იყოს საფუძვლიანად წარმოდგენილი. Მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობას ჩვენ წარუდგინეთ არაერთხელ ყველა მოთხოვნილი დოკუმენტი აცხადებს იმნაძე, ამის მიუხედავად მათ პოზიციების დათმობა არ სურს. ჰესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ვალდებულია სახელმწიფო ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ჰესის მშენებლობაში ხელი არ შეეშალოს და ლაფანყურიდან 7 კილომეტრში აღნიშნული ტექნიკის მობილიზება, რომელიც ამ წუთებში ლაფანყურის შესასვლელშია, უზრუნველყოს სახელმწიფომ. Ჩვენ გაქვეყნებით დაწნებული სახელმწიფოს ნებართვა დაწნებული ამ პროექტზე და სახელმწიფო საავადმყოფოდ უზრუნველყოფს ჩვენ შესვლას ჩვენ ტერიტორიაზე და ესის მშენებლობის დაწყებას. Ადგილობრივები ეწინააღმდეგებიან ცოტა რთული ასახსნელია, ჩვენ სოფელში არაფერს ვაშენებთ, დაშორებულები ვართ ძალიან სოფლიდან, ბევრჯერ აუხსენით, რომ არაფერი არ ზიანდება სოფელში. Წყლის ზომაზე მაგალითად, ხო არ ვიცი, ახლა ზომავდით წყალს, ვაგზავნილით მოაცემებს გარემოსათვის სამინისტროში, ანუ არ ჯერათ, ეს ყველაფერი ის იყო გაყალბებული, ნუ არ ვიცი, თუ ახლა ესე ფიქრობ. Კომუნიკაცია არ არის მეორე მხრიდან ჯამში, ასე რომ ვთქვათ, რომ ჩვენ მონოლოგი გვაქვს, ჩვენ ჩვენსაც ვამბობთ, ისინი პიროვნებიდან თქვენ ყველაფერს იტყუებით, ეს არ არის კომუნიკაცია, ეს არის მონოლოგი.
Sopel Lapanquridan, dashorebit 7 kilometris dashorebit mobilizebas moaxtes tu ara tehnikas GPS artana lopota jerjerobit utsnobia 5.9 megavati simzlauris hesis mshenebloba daakhlobit 5 tselia igegmeba tumtsa 5 tslis ganmalobashi adglobriva mosakhleoba araertkhel gamarta saprotesto aktsia da amdromde GPS verakherkhebs hesis mshenebobis daqebas am hesis mshenebobistvis investori daakhlobit 10 milionis dakharjva sapireps tu rogor ganvitardeba dges moulenebi Lapanqurshi amis shesakheb momdevno sainformatsio gamoshevebshi mogatsvit informatsias Ejana Didebashvili.